ფანტასტიკური სტუმრები შემოგვიერთდნენ. თავშივე დავაანონსეთ, ესენი გახლავთ ფოლკლორული ანსამბლი სახიობა, რომლის ერთ-ერთი წევრი დავით შუკაკიძე უკვე ჩვენთან არის მაგიდასთან. დილამშვიდობის. ჩვენ ვიცით, რომ ოფისში ხარია თქვენი ნახვა და მოსმენა. ეს ის ანსამბლია, რომელთან ერთადაც ჩვენ გასულ წელს სიმღერები შევასრულეთ და გავკადნიერდით კი ბატონო და ვიცით, რომ დაგეგმილი გაქვთ ასე ვთქვათ კონცერტები რეგიონების მასშტაბით. მოკლედ გითხარით ამ ამბის შესახებ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის და დიდი მადლობა თქვენს ტელევიზიას, რომ ყოველთვის ფოლკლორულ და ზოგადად ხალხურ საქმეს ხარს უჭერთ. რაც შეეხება ანსამბლის გეგმებს, ჩვენ რამოდენიმე წლის წინ, აი პანდემიის პერიოდში, როდესაც აი რომ ვიტყვიან მოკვდა ყველაფერი, გადავწყვიტეთ, რომ გავსულიყავით რეგიონებში და რამოდენიმე რეგიონში, ძირითადად დასახლებულ სოფლებში და თემებში, სადაც ყურს მოწვდა, რომ ადამიანები მღერიან, ადამიანებში რაღაც ეს ხალხურ სიმღერასთან ძალიან ახლო ურთიერთობა გადავწყვიტეთ, რომ ჩავსულიყავით ამ ადამიანებთან და მათთან ერთად გვემღერა სცენის და ყოველივე ამის გარეშე, უბრალოდ მათთან უშუალო ურთიერთობაში. შემდეგ ამ ინიციატივაში ჩვენ მხარი დაგვიჭირა ფოლკლორის ცენტრმა და დიდი მადლობა მათაც. ვიყავით რამოდენიმე რეგიონში, ძირითადად აღმოსავლეთ საქართველოში და ასევე გვაქვს გეგმაში, რომ მომავალში ეს პროექტი გავაგრძელოთ. ჩვენი ძალებით, ფოლკლორის ცენტრის დახმარებით და ასე შემდეგ, რომ სიმღერა, რომელიც თავის დროზე რეგიონებიდან ჩამოვიდა ჩვენს დედაქალაქში, ისევე დაუბრუნდა. ეხა დღევანდელ სიმღერაზე თუ შეიძლება, დღევანდელ სიმღერას რაც შეეხება, დღევანდელი სიმღერა ცოტა განსხვავდება ჩვენი მიმდინარეობისა და მიმართულებისგან. ჩვენი თავარი ამოსავალი წერტილი ფოლკლორია და ჩვენ ძირითადად მუშაობთ ძველ ჩანაწერებზე და მთავარი ხაზი არის ქართული ტრადიციული სიმღერის აღდგენა. მოხდა ესეთი რაღაცა წლების წინ, როდესაც ჩვენ მივდიოდით გასტროლზე შეერთებულ შტატებში, ჩვენმა ხელმძღვანელმა მალხაზ ერქვანიძემ გადაწყვიტა, რომ სიმღერა Stormy Weather, რომელიც მეოცე საუკუნის ჰარო დარლენის სიმღერა 33 წელს დაიწერა ეს სიმღერა, შე გაგვეკეთებინა და გაგვეშალა ხნებში. და ეს იმღერეთ ნიუ-იორკში? ეს სიმღერა ჩვენ ვიმღერეთ არა მარტო ნიუ-იორკში, ვაშინგტონში, პრინსტონში, იელის უნივერსიტეტში. და ახლა იმედის დილაში. და ეხლა იმედი. ახლა იმედი დილაში. ავა ნახოთ როგორ გელოდები სცენაზე, მოკლედ ტედ კელერის ტექსტზე. არა ჩაოლებული. ჰაროლდ არლენის ჩასტანზე, ლაშა სიხარულიძე, ვახტანგ ცეცხლაძე, დავით აბრამიშვილი შეასრულებენ ამ სიმღერას. ეს უკვე ამერიკული სტანდარტია ეს. I don't know why there's no sun up in the sky, stormy weather, can't get my poor self together. Keep raining all the time, all the time. Now life is bad. Stormy weather, oh, can't get my poor son together. Oh, keep raining all the time, all the time. Do, do, do. No sunshine went away, the blues coming on with me. And if she stays away, war rocking chairs gonna get me. No, all I do is pray that the Lord will let me walk in the sun once more. I can't go on, everything I had is gone, stormy weather. All the time, all the time.
no sunshine with the way the blues coming on with me. And if she stays away, oh, rocking chairs gonna get me. No, all I do is pray that the Lord will let me walk with someone small. I can go on. Everything I have is gone. Stormy weather can get my poor self. მადლობა ძალიან დიდი მადლობა ამ არაჩვეულებრივი შესრულებისთვის.